ნენელა შემოგვიერთებიან ადამიანები და მოგიყვებით რა ხდება აი აქ ჭავჭავაძეზე. ყველამ კარგად იცით რომ ეს გზა სულ რამდენიმე კვირის წინ გახსნა დედაქალაქის მერმა. რამდენი ხნის დაგვიანებით ესეც კარგად გახსოვთ. აქ საოცარი გაჩერებები რო დააყენა ესეც ვიცით ყველამ. და შესაბამისად ახლა როგორ ჩანს დიდი ალბათობით მილების დაერთება აქვს დავიწყებული და ახლა იწყებენ ამ სამუშაოებს, ანუ დაგებული გზა ხელახლა ათხარეს და ეს სამუშაოები მხოლოდ აქ არ მიმდინარეობს, თელ ჭავჭავაძეზე, ანუ თელ სიგრძეზეა და მე ვეცდები ყველას რო შემოხვალთ ადამიანები, ანუ ავყვე და გაჩვენოთ რეალობაში რა ხდება. მნიშვნელოვანია რომ ეს ლაივი ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახოს, იმიტომ რომ მარტივი აღსაქმელია რაში ხარჯავს კალაძე გაჭირვებული ხალხის ფულს. აი დააგო ათხარა, დააგო ათხარა, თხუნელას დაემსგავსა, ხო, დედაქალაქის მერი. ეს არის ჭავჭავაძის გამზირი. კიდევ ამბობ, რომ შემოგვიერთებიან ჩვენი მეგობრები, ვეცდები მაქსიმალურად ყველას გაჩვენოთ რა მდგომარეობა ახლა ჭავჭავაძეზე. დაგებული გზის ათხრა დაიწყეს ხელახლა. აი გავყვეთ ახლა, აი ხედავთ აქ. როგორ არის გადათხრილი? დაგებული, კიდევ ამბობ, დაგებული ექსპლუატაციაში მიღებული გზა ჭავჭავაძეზე. აი ესე მთელი ქუჩა გადაკეტილია, აგერ დღეს გადაკეტეს და დაიწყეს სამუშაოები დიდი ალბათობით, კიდევ ამბობ, დიდი ალბათობით დავიწყებული აქვს მილების დაერთება და ამიტომ ხდება ხელახლა იმის ათხა, რაც დაგებული იყო. აი გაჩვენებთ ახლა მაქსიმალურად ზემოთაც, რომ აი ახლაც ამ წუთებშიც მუშაობს ტრაქტორი ჭავჭავაძეზე, მაშინ როდესაც ეს გზა რამდენიმე კვირის წინ ჩაიბარა მერიამ. ხო, თუ რამე სამუშაოები იყო საწარმოებელი, რა თქმა უნდა მანამდე უნდა ყოფილიყო გაკეთებული და ახლა გადათხრა არ უნდა დაეწყოთ. აი აგერ ხედავთ, კიდევ აქ რაღაცა თხრილები აქვთ გაკეთებული. აი ესე დაემსგავსა კალაძე თხუნელას. ეს არის ჭავჭავაძის გამზირი, კიდევ ამბობ, რომელიც რამდენიმე კვირის წინ დაასრულა კალამ და გახსნა, რომ აი ჭავჭავაძეზე გაიხსნა რაღაცა ქუჩა. მე ეს არანორმალური გაჩერებები რო გვაქვს აქ სიგრძეზე, კარები რო ვერ გაურკვევიათ, საით აქვს ავტობუს. აი ესე გადათხრილია, უნდ კიდევ ამ ეს ხდება მთელ სიგრძეზე, აი ქვემოთაც, აგერ ზემოთ. გავყვები ახლა და გაჩვენებთ მათ შორის ტრაქტორს, რომელიც მუშაობს. აი აქაც დაგებული ახალი გზა, რომელიც არის აყრილი. ხო, ნუ წარმოუდგენელი ამბავი, ამაში ბიუჯეტის თანხები იხარჯება, მილიონობით ლარზია საუბარი. აი აგერ, აი ესე გამოიყურება ჭავჭავაძე, ახალდაგებული, ახლად გახსნილი, სადაც სავარაუდოდ მილების დაერთება დაავიწყდათ და მთელს სიგრძეზე ასე დაიწყეს ამოთხრა. აი ამ დროსაც მუშაობენ ხალხს, აუგძალეს ღამე 9 საათს მერე გადაადგილება და თვითონ აი ესეთ რამეებს ასწრებენ. აი ესეც ჭავჭავაძეზე, აი აგერ ამ ხელა თხრილები შეხედეთ. აი ამას უყურეთ, არის ახლა დაგებული გზა. გავიმეორებ, ვინც მიერთდება ახლა ნენელა ლაივში, ხო, ჭავჭავაძეზე რამდენიმე კვირის წინ კალამ გახსნა ცენტრალური გზა და აი ახლა მთელი სიგრძე აი ასე გამოიყურება. თხუნელას რო დაემსგავსა კაცი და ხარისხენად რო აკეთებს, ხო, აი ასე გამოიყურება აქაურობა. მთელი ჭავჭავაძია მეგობრებო გადათხრილი, მთელი ჭავჭავაძე აი მთელ სიგრძეზე არის გადათხრილი, სადაც დიდი ალბათობით, კიდე გავიმეორებ, დაავიწყდათ მილების დაერთება და ახლა ხდება აი ამ ჭების ავით მოჩიჩქუნა თუ რაც ქვია, არა, და გზა უკვე დაგებული იყო. აი მთელ სიგრძეზე ჭავჭავაძეზე დაგებული იყო გზები, თუმცა აი ახლად გახსნილ გზა, სადაც მილიონობით ლარი დაიხარჯა ბიუჯეტის, მერიამ ჩაიბარა, კალაძემ გაიპრანჭა, სელფი გადაიღო, გითხრა რომ მაგრად გააკეთა ჭავჭავაძე. აი
აგერ თელ სიგძეზე შეგიძლიათ ნახოთ რა ხდება ჭავჭავაძეზე. თავიდან ბოლომდე გადათხრილი, აი თავიდან ბოლომდე, აი შეხედეთ. თელი გზა არის ათხრილი ჭავჭავაძეზე, აი შეხედეთ. თელი გზა ეხა ფაქტობრივად არ გავჩერებულ ვარ ლაივში. დავდივარ გაჩვენეთ თელ ქუჩას სიგრძეზე. ეგ 1 და 2 ადგილი არა. ანუ თლიანად აი ეს სიტუაცია ახლა ჭავჭავაძეზე, აი ხედავთ ხო, ანუ გზა თავიდან ბოლომდე ათხარეს, არ ვიცი, ეს გზა იქნება თავიდან გადასაგები, ხო? ადამიანები, რომლებსაც ამუშავებენ ასეთ დროს, აი დიდი ალბათობით კიდევ ამბობ, მილების დაერთება დაავიწყდათ, ან არ ვიცი, რასაკეთებს კალაძე, ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია, რომ მთელი ჭავჭავაძე ესე ხელახლა ათხარეს. აი თელ სიგრძეზე მიმდინარეობს ეს სამუშაოები, გადაკეტილია სრულიად, ანუ მთელი ქუჩაა გადაკეტილი, ეს არ არის 1, 2, 3 ლოკაციაზე. აგერ ბატონო ტრაქტორი, რომელიც მუშაობს, ეს კეთილსინდისიერი ხალხი, რომელიც ცდილობს მერიის გაფუჭებულის გამოსწორებას და ასე დროს უწევთ მუშაობა, თელ სიგრძეზე უნდა აყოთ, ხო? თელ სიგრძეზე, რატო დაავიწყდა დაერთება? ავიწყე, ჭები უნდა ამოწიო. ჭები უნდა ამოწიო, ხო? და მაგ სამუშაოს თელ სიგრძეზე უნდა განახორციელოთ, ხო? ხო, ეს ერთი პირია დაგებული, ორი პირზე უნდა დავდეს. და ეს ხა ერთი პირი იგივე, მერე ჩამოდის ზეგ. ხო. და მიჭის სისორეზე უნდა გასწორდეს ფიანი. აჰა. ანუ თელ სიგრძეზე ესე უნდა მოიქცეთ. ხო. აჰა, აგერ ბატონო. აგერ რა თხრილი და თელ სიგრძეზეო გავყვებით ამ წესიერმა პატიოსანმა კაცმა. თელ სიგრძეზე უნდა გავყვეთო. და თელ სიგრძეზეო ასე უნდა ავთხაროთო ეს გზაო. ეს კეთილსინდისიერი ხალხი მუშაობს, რა ქნა, დასასავალებენ აკეთებენ, მაგრამ ფაქტია, რომ კალაძემ ასე გახსნა ლამაზად, გითხრა რომ ყველაფერი კარგად არის და ხელმეორედ უწევთ. ფაქტია, დაგებულს აი ახლა იწყებენ რომ დაჩიჩქნონ. აბა ანუ გვეტყვი როგორ არის? გასაგებია და რომ დაგებულს მერე უნდა მოხდეს ეს? ა რო დააგებენ პირველ პირს, მე უნდა ავთხაროთ და მე ისე უნდა დავაგოთ? ეს სად ხდება? ეს აი რომელ ქუჩაზე მოხდა კიდე ესეთი, აი სად არის ეგეთი სტანდარტი, რომ ჯერ აგებენ და მე თხრიან? რა ვიცი, მე რო არ დაგეთახო ხო შეიძლება? არ ვიცი, აი ეს პატიოსანი კაცი ამბობს, რომ ესო სტანდარტიაო ესეთიო, რომ ჯერო გზა უნდა დაიგოსო, მე უნდა აითხაროსო, აი ეს ბეტონია ესე. ხო, ნუ რა მიშოლობა გინდა მეხუთე პირი იყოს? ფაქტია, რომ დაგებული ხო იყო. აგერ არის ბეტონი ამოყრილი, ახ ყველამ ხო იცისო დაგებული იყო ეს. ხო ასია. აი, ნუ რა ქნან ეხა ამ ადამიანებმა, ეს ხალხი როგორ იმას იზამს ამას. აი, ხედავთ თელ სიგრძეზე დახაზულიც არის, მეგობრებო, აი ეს დახაზულიც არის ეს გზა. ხო და იძახიანო პირველი პირია კიდე უნდა დაიგოს. არა და ჭავჭავაძეზე კი არა, აეროპორტის გზაზე. თელი 3-4 თვის განმავლობაში დასრულებულ სამუშაოს მე არ დაუხაზავთ. და ეხა ამბობენ რომ აიო აკო ვიცოდითო წინასწარო რომ უნდა გადაგვეთხარაო და ამ кай ხალხმა თუ იცოდა უნდა გადაეთხარათ რაღაც აგებდნენ. ჯერ ჭის სიმაღლე ამოეწიათ და მერე გადაეგოთ ის გზა. ნუ არ ვიცი, ეს არის აი სიტუაცია რაც არის ჭავჭავაძეზე რეალობაში. ო ვერსია რომ შეიძლება რამის დაერთება დაავიწყდათ, შეიძლება 100 არ არის, მაგრამ ფაქტია რომ ჭები ახლა გაახსენდათ რომ ამოსაწევია. აი დაგებული გზა და აი ესე მერე შემდეგ უკვე გადათხრილია ესე თავიდან თხრიან ჭავჭავაძეს. ნუ ფაქტი აქ არ ჩავარდეთ. მოკლედ მინდოდა მეგობრებო რომ მეჩვენებინა რომ აი ესეთი სიტუაცია გვაქვს ჭავჭავაძეზე. ასე რომ არ ვიცი, ფაქტია, კიდევ ამბობ, დაგებული გზა ხელახლა აი ასე აყარეს ჭავჭავაძეზე. რა ვიცი, ჭები უნდა ამოვწიოთო და ვერ გეტყვით. აი ასეთი სიტუაცია გვაქვს ახლა ჭავჭავაძის გამზირზე.
გამოჩნდა აგერ პატრულიც. Შეიძლება გასაუბრებაც მოუნდეთ. არ ვიცი, ჩაეღიმათ გაიარეს. ამათვისაც ამ ხალხისთვისაც ხო დამატებითი თავის ტკივილია, ხა უნდა გადაკეტონ. ისევე როდის გააკეთებენ ახლა ამას? Მერე იქნება კიდე რამე დარჩეთ. გასაკეთებელი, არ ვიცი. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს. ჭავჭავაძეზე მგონი აგიხსენით ის რეალობა, რაც გვაქვს. ჭავჭავაძეზე ხვალი ალბათ დაეწყობა დედაქალაქის მთავრობა და გაგვცემენ პასუხს, რომ რაღაცა ეს საჭირო იყო და ესე ხდება, თურმე გზები ასე იგება ქალაქში, რომ აი რა ვიცი, ჯერ უნდა დააგონ, მერე ათხარონ. ჭა დაბეტონებული იყო თურმე ამ ხნის განმავლობაში. რა ვიცი, თუ აი ნახეთ, აი ამ ჭაზე ხო დაბეტონებული იყო, ამდენი ხანი წვიმარო ყოფილიყო, შეიძლება ჩაერეცხა აქაურობა, თუ რა, არ ვიცი. არ ვიცი, თავად უკეთესი სპეციალისტები არიან სავარაუდოდ. ნა რო კითხო, აი აქ ნახეთ, ეხა რამ ხელაზე ამოთხრილი ჭა ორმოა, თუ რა უბედურება, შეხედეთ. აი ნახეთ. აჰა. აი ესეთი სიტუაცია ჭავჭავაძეზე. თელ გაყოლებაზე არის ეს რეალობა დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე. არ ვიცი ხა, აი ამის გაправება რო თურმე რაღაცა მეორე ფენა, რა მეორე ფენა, შეხედეთ, აი ამ აქ შეხედეთ რა ხდება. დაგებული გზა, ეს არის თელს გაყოლებაზე და თურმე ბოლომდე უნდა ავიდნენ. მართლა არ მესმის. თუ ვინმეს გესმით და სპეციალისტები ხართ, მოგვიყევით, რომ ჯერ თურმე ჭა უნდა დააბეტონო, მერე ისე 2 მეტრა ამოთხარო, თუ მეტრა ამოთხარო, თავიდან დააგო. არ ვიცი, ესა თხუნელები არიან თუ გზას აგებენ, ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ ფაქტია, რომ ეს რეალობაა. ჭავჭავაძის გამზირზე მე მგონი კიდევ ამბობ მაქსიმალურად გაგაცანით რა ხდება აქ. თუ რამე ისეთი კითხვებია, ჩამოყვები კომენტარებს და დაგემშვიდობები. თუ რამე ისეთი კითხვა ვეცდები, ნახავ თქვენს კითხვებს, კითხულობ რამე ისეთი სუპერ პროფესიონალ ვერ არიან. Ну თუ ისე თავიდან ათხარეს, კიდევ ერთ წელი ეგრე უნდა იყოს. ერთი წელი არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ თავიდან ათხარეს, თავიდან გადათხარეს ჭავჭავაძე, ეს ფაქტია. რა მიდის მაგათი? მაგათი არაფერი, ჩვენი ფული და ბიუჯეტი მიდის. ვისაც მილები უნდა ჩაეყარა, ის უდათ იყო იმ დღეს. ხო, ნუ არის ეგეც ვერსია. ფაქტია, რომ აი ეგერ თელს ქუჩაზე აი ესეთი მდგომარეობაა ჭავჭავაძეზე. ალბათ გვეტყვია, რომ ეს აი ხო გითხეს ხელოსნები, მუშები ასე ყავთ გაფრთხილებული, რომ მეორე პირი უნდა დაიგოსო და პირველ პირზეო ასე ხდებაო, ალბათ უნდა დააბეტონონ პირველ პირზე. აი ეს ყოფილა წესი და ეს ნახეთ ახლა ამ ხელაზე, ეს აქ გზა იყო დაგებული ჩვეულებრივი და ეხა ეს უნდა ამოწიონ თურმე ზემოთ. ანუ ესე ყოფილა წესი. ამათ რო კითხოთ. ამიტომ იყო გადაკეტილიო? კი, ამიტომ იყო გადაკეტილი. სად არის მოსახლეობა მაგუბნის? საგანგებო მდგომარეობა აქვს გამოცხადებული და გარეთ ვერ გამოდიან. გენიოსები ჭების ამოწევას აკეთებენ ყველა ქვეყანაში, ეგრე ხდება, ამზადებენ მეორე ფენას ასფალტისთვისო. გენიოსო ეს, ანუ მე მომართავს, ანუ ერთ-ერთი ალბათ კალაძის ის ტროლი ან კომპანიის ის არის გენერალური დირექტორის ბიძაშვილი, ვინმე სოლომონ კვიცარიძე. თურმე ესე ხდება ყველგანო, გენიოსო მე მომართავ. მე არ ვიცი, თორე თურმე რო დააგებენ გზას ხალხო, მე უნდა გადათხარონ თურმე ხელმეორედ. აი ესე ყოფილა წესი. ამათ რო კითხოთ. ღმერთო, ესენი თუ ვერ მოუშვებს, ჩავიძირებით. კი, ამათი მოშორება მნიშვნელოვანია. უტვინოები, კი, უტვინოები არიან საგარეჯოს მოსახლო. აქ რაღაცა დენი ჩაქრა. იმედია კახი ახა სულ არ ჩამაბნელებს აქ. ფულის გათეთრება, კი, ნუ მოკლედ, არ ვიცი, მე გაჩვენეთ, მთელი ქუჩა აი ასია გადათხრილი. რა მეორე ფენა, რა მეხუთე ფენა, რა სისულელია ხა, რა ზღაპრებს ყვებიან თურმე. ეს ყოფილა წესი, რომ დაიგება გზა, მე უნდა ათხარონ თურმე. ნუ არ თან ესე დონეზე უნდა აითხაროს ეს გზები, თელს გაყოლებაზე, აი ესე ჭავჭავაძეზე თურმე, აი ესე უნდა იყოს. დროები დაგემშვიდობებით, მეგობრებო. აზრის გამოტანა, რა ვიცი, თქვენთვის მომინდია.